მოგესალმებით. ეგ არის Pocket Option-ი, ბინარული ოფციონები. არის ძალიან პოპულარული პლატფორმა და ძალიან მოხერხებული. როგორც ხედავთ, ახლახან ქართული შრიფტით გააკეთეს, ანუ ქართულ ენაზე არის. მიახლოებით 10-ზე მეტი მილიონი რეგისტრირებული მომხმარებელი ყავს. 100 000-ობით ონლაინ მომხმარებლები ყავს. 2017 წლიდან არიან ბაზარზე. ვაჭრობა მიმდინარეობს OTC პლატფორმაზე, ნუ მერე კიდევ ცალკე ვიდეოს გადავიღებ რა არის OTC-ი. არის ვალუტები, არის კრიპტოვალუტები, არის ნედლეული, ეს სტოკები, ანუ აქციები. როგორც ხედავთ, იძლევენ 92%-ს. ნუ ყველაზე დიდი 52, 88. так, აქვს ნახეთ რამხელა დიდი ასორტიმენტი აქვს ინდიკატორების. так, დეპოზიტის შემოტანა. მე ვარ რუსეთში, ხო და რუსეთიდან ნუ ვაჭრობ. მე აქ რუსეთში რუსული ბარათები აქვს, თქვენთან იქნება თქვენი ბარათები, ქართული ბარათები. შეიძლება ეგრეთვე ბირჟიდანაც სხვადასხვა ვალუტებით შემოიტანო თანხა, რომელიც გინდათ, ტონკოინი, ტრონი, ბინანსი, ტეზერი. მე მაგალითად თავიდან ვხმარობდი ბარათით, ანუ რითი შეიტან ფულს, მითი უნდა გამოიტანო. ანუ ბარათით თუ შეიტანე ფული, ბარათითვე უნდა გამოიტანო. ბარათით როგორც ასეთი, აქ 5 წუთი წერია, ნუ უფრო კი ეგ მართალია, მაგრამ ხანდახან არის ისე, რომ უნდა მოიცადო ერთი საათი, საათ-ნახევარი. უფრო შეტანისთვის რამდენი არა ვიდრე გამოტანის დროს. მე მაგალითად ვხმარობ ტეზერით, ანუ Binance-იდან აქეთ გადმომაქვს ტეზერით, ეგრევე მომენტალურად, აი ეგრეთ წერია დაუყოვნებლივ, მართლაც ეგრეა, ეგრევე დაუყოვნებლივ შემომაქვს და დაუყოვნებლივაც გამომაქვს. აქ კიდევ არის ერთი საინტერესო ნიუანსი, რომელიც მე მას ვხმარობ. ეხლა ამათ აქვთ პრომო. პრომო არის 100%-იანი პრომო, ყოველთვის არაა, მაგრამ ნუ მე მექნება. Telegram-ზე გავაკეთებ არხს და მე ყოველთვის მანდ მექნება თქვენთვის, როდესაც მოისურვებთ 100%-იანი ბონუსი. ანუ რას ნიშნავს ეგ? ეხლა განახებთ, აი სიტყვაზე გვინდა ტეზერით შემოვიტანო, უბრალოდ მე ეხლა უკვე მაქვს გამომუშავებული, მაგიტომ არ გვანახებს. აქ სიტყვაზე 800 გვინდა ხო შემოვიტანო და ქვემოთაც იქნება ეგეთი ფანჯარა, სადაც უნდა დაწეროთ იქ პრომო კოდი. აქ 808 წერია, აგრევე ქვემოთ იქნება, ანუ 1600 დოლარი, ეგრე ორი იმდენი. მაგას დააჭერთ. მაგას დააჭერთ და გადმოხოლთ, ნუ ეგეთი გვერდი იქნება. ნუ კოპირებას გააკეთებ და ნუ აქ ჩვეულებრივ Binance-იდან ან Bybit-იდან რომელი ბირჟიდან ხმარობთ, იქიდან შეგიძლიათ გადმოიტანოთ და თუ სიტყვაზე გინდათ 800, არა მნიშვნელობა, მგონი 10 დოლარიდან შეიძლება თანხის შემოტანა. ეგრევე 100%-იანი ის გექნებათ თანხა.. რა შეხება, მოდით ბონუსით რა დავიწყე. გიხსნით ბონუსს. ნახეთ რა ნიუანსია აქ ბონუსის დროს. აი იქ გვერდი არის ბონუსის შესახებ ინფორმაცია, ხო, აგერ წერია. მე 800 დოლარი შემოვიტანე 20 ოქტომბერს. არა, ნოემბერს, რა თქმა უნდა. 20 ნოემბერს შემოვიტანე 800 დოლარი და ეხლა გამოვიმუშავე უკვე 18%, ანუ 50ჯერ მეტი თანხა უნდა გამოიმუშავო სიტყვაზე 100 დოლარი თუ შემოიტანთ, ანუ ბრუნვა უნდა გააკეთოთ 5000 დოლარის. იმედია მიმეხვდეთ რასაც ვამბობ. ეხლა მე 800 დოლარი რო შემოვიტანე, 40,000 ბრუნვა უნდა გავაკეთო, რომ ბონუსი 100%-ით რომ ნუ დამრჩეს მე, ეგრე რო ვთქვათ. ეხლა მე აი ბრუნვა, სუფთა ბრუნვა გავაკეთე 75075, ხო და გამომივიდა 18%. მიახლოებით მე ბონუსს სადღაც 14 დღეში, მაქსიმუმ 20 დღეში, ნუ გააჩნია რა თანხას გავაკეთებ ბონუსს რამდენს შემოვიტან წინათ 1000 დოლარი მქონდა შემოტანილი და სადღაც ეგრევე 17-18 დღეში, ნუ გავაკეთე 50000 ბრუნვა და ნუ ბონუსი 100%-იანი ავიღე. აქ სიტყვაზე თუ ნულზე ივაჭრე, ანუ ბონუსი დაგრჩება. ნუ თუ მეტი, ნუ რა თქმა უნდა, რაც მერე პლუსით ივაჭრებთ, ეგ, ნუ რა თქმა უნდა, მაგრამ თუ სიტყვაზე მინუსის გარეშე თუ ივაჭრებთ, ნულზე ივაჭრებთ, ანუ ბონუსით შეგიძლიათ, ნუ ეგ მაგარი საინტერესო რაღაცაა, მაგრამ ერთი არის მინუსი ის აქვს, რომ ბონუსი თუ ფულს შემოიტანთ, ანუ სიტყვაზე 100 შემოიტანეთ და ნუ 100 ბონუსით, ხო, 200. მერე ფულს გამოტანით კი გამოიტანთ, მაგრამ პროცენტს დიდს გამოგართმევენ და არ ღირს. ანუ თუ ფულს აპირებთ, როცა დააპირებთ შემოტანას, ნუ ეგ ფული უნდა ნუ ბოლომდე უნდა ივაჭროთ. სასურველია ეგრე, თუ არა და ნუ მინუსით მთლიან თანხას ნუ მერე ასე ვერ გამოიტანთ. მოდით ცოტა კიდევ პლატფორმაზე დავილაპარაკოთ. აა ეგრე. ანუ მე ვაჭრობ, ჩემი სტრატეგია რა არის? მე ეხლა მერე ყოველ დღე მექნება ეთერი, არა თუ ყოველ დღე ვაპირებ, ნუ დღეში ორჯერ, სამჯერ ვნახოთ, ნუ როგორ გამომივა, პირდაპირ ეთერები მექნება. ხო და ნუ შეგეძლებათ ჩემთან ერთად გაიმეოროთ და ნუ ვივაჭროთ ერთად. ეგ გეტყვით, ეგრეთ ვთქვათ, სიმართლეს, მაგალითად სამხრეთ ამერიკაშია მაგარი განვითარებული, აზიაში და ნუ რუსულენოვან ქვეყნებში, უკრაინაში, რუსეთში, უზბეკეთში, ნუ ყველგან რუსულენოვან იმაში უამრავი ეგრე ბლოგერები არიან და ეგრე ნუ ხალხი იმეორებს და ნუ შოულობენ კარგ ფულს. ანუ ჩემი სტრატეგიას არის ერთწირიანი ტაიმფრეიმი, აქაც დავაყენებ ერთ წუთს, არა ერთ წუთს, არამედ 59 წამს. ნუ ეგ მერე ეთერის დროს კიდევ, რა თქმა უნდა, უფრო დაწვრილებით ყველაფერს აგიხსნით რა და როგორ რანაირად. ნუ ყიდვა გაყიდვა, ნუ ზემოთ თუ ქვემოთ. ეგ გასაგებია ალბათ, ხო? კიდევ აქ რა არის კარგი? თავიდან შეგიძლიათ რომ ივაჭროთ დემო დემო თანხით. რომ გასინჯოთ რა, როგორ, რანაირად ასე დააყენებ და ნუ აიღებთ ახლა მე 5 დოლარი, ნუ ხო, ეგ უკვე დემო თანხა ავიღე. ეგრე შეგიძლიათ ნუ ჩემთან ერთად ეგრევე გაიმეოროთ, ნუ დემო თანხით რო გაიმეოროთ. სტრატეგია, ეხლა ორი სიტყვით რო ვთქვათ, ვეძებ იმპულსურ სანთლებს. ესე გავყვებით. რა თქმა უნდა, მე ტელეგრამზე ყველა ყოველი დღე, ყოველი ეთერის შემდეგ მე ყველაფერი მექნება დაწვრილებით, რამდენი ვივაჭრეთ, რამდენი პლუსი გამოვიდა, რამდენი მინუსიც გამოვიდა, რა თქმა უნდა, იქნება ეგეთი დღეებიც, რომ ნუ მინუსიც გვექნება ეგ, ნუ რა თქმა უნდა, ეგრე არაა, რომ უეჭველი ყოველდღე აქ ნუ ფულს იგებ, ნუ მთლად ეგრეც არაა. მთავარია ყურადღებით იყუროთ, რა როგორ ვაკეთებ, რატომ ვაკეთებ, ეგაა კიდევ ძალიან მთავარი და მთავარია კიდევ ფსიქოლოგიურად. ფსიქოლოგიური სიტყვაზე სტავკებს მე ეთერში ალბათ უფრო ნაკლებს გავაკეთებ, რატომღაც უფრო ლაპარაკი მომიწევს. $5 ალბათ მექნება და გადაფარვა მექნება პროცენტულად 2 და 1. სიტყვაზე, ნუ აქ დავაჭირე ხო, ეხლა სიტყვაზე რო წავა ქვემოთ გაყიდვაზე, თუ არ გავა მაშინ ასე ვაორმაგებ, ნუ 2 და 1, იმიტომ რომ ნუ გადაფარვას ვაკეთებ. მერე თუ არ წამოვიდა მესამე, მე მუშაობდი 5 გადაფარვამდე, ნუ ხანდახან 6-მდე წადიოდა, მაგრამ ეგრე სახიფათოა და მით უმეტეს დასაწყისშიც არაა ეგ, ნუ მაქსიმუმ 3 თუ რამე ეგრე 4, ეგ ნუ ეგეც კრიტიკულია, ნუ უკეთესია სამის მერე გადაფარვა რო არ გააკეთოთ. ნუ მგონი მეტ-ნაკლებად ავხსენე ყველაფერი. თუ რამე შეკითხვები გექნებათ, ნებისმიერ შეკითხვაზე 24/7-ზე ტელეგრამზე შეგიძლიათ მომწეროთ. ტელეგრამზე მთავარია ხო კიდევ დამავიწყდა რომ ოფიციალური საიტიდან რო შემოხვიდეთ, ტელეგრამზე მექნება ბმული, ეგ ძალიან მთავარი რომ ჩემი ბმულით რო გადმოხვიდეთ და ნებისმიერ შეკითხვაზე ყველაფერზე დაგეხმარებით, რა, როგორ, რანაირად ყველაფერს აგიხსნით. ყველაფერი იქნება კარგად. აბა, დროებით..